საშინოს სკოლის გაკვეთილებს წარმოგვიდგენთ კომპანია Silkmedi. მოგესალმებით. ჩვენი გაკვეთილის თემაა წარმოადგენს ეკოლოგიის ამოცანები და ძირითადი ეკოლოგიური ფაქტორები. ეკოლოგია ბერძნული წარმოშობის არის და ნიშნავს ეკოს სახს ხოლო ლოგოს როგორც ვთქვით მოძღვრებას ამდენად ეკოლოგია გულისხმობს ბუნებრივ სახს რომელშიც არსებობენ ცოცხალი ორგანიზმები მეცნიერულად ტერმინი ეკოლოგია პირველად გამოიყენა 1865 წელს გერმანელიმა ზოოლოგმა ჰეკელმა таман экология განმარტა როგორც ბიოლოგიის დარგი რომელიც შეისწავლის ცოცხალი ორგანიზმების ურთიერთობას გარემოსთან იგივე მნიშვნელობით ეკოლოგია გამოიყენა ვარმინგმა 1895 წელს ბოტანიკაში ხოლო როგორც მეცნიერება ეკოლოგია ჩამოყალიბდა მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში и규стало в соцхали организмов, როგორც салкеули индивиდების, ასევე популяцииის, танасазогадоების цეвреების ურთიერთობას гареმოსтан. гаремос факторების зёгавленас мат агебулебазе цховэлхмедебазе შევაზე სახეობის განსახლებაზე, თანასაზოგადოებების განვითარებასა და ძვლაზე. ასევე ეკოლოგია იკვლევს თანასაზოგადოების სახეობრივი შეmatigენლობას, თანასაზოგადოების სახეობის განსხავებული სახეობის პოპულაციების შორის ურთიერთობას. ცნება გარემოში კი გულისხმება ცოცხალი და არაცოცხალი გარემოს ყველა პიროვნება, რომელიც ეგავлена სახთენს ორგანიზმებში, პირდაპირ ან არაპირდაპირ მოქმედებს ყველა ცოცხალ ორგანიზმზე, როგორც ცალკეული ინდივიდზე, ასევე პოპულაციის ეცალკეულ წევრებზე და მთლიანად თანასაზოგადოებაზე. როგორც აღნიშნეთ, გარემო შეიძლება პირდაპირ ან არაპირდაპირ მოქმედებდეს ორგანიზმების განვითარებაზე. მაგალითად, ტყის ეკოსისტემაში არსებული ორგანიზმები სხვადასხვა გარემოში ცხოვრობენ. ციყი, რომელიც ხის ფუღუროში ცხოვრობს, მისთვის მნიშვნელოვან ფაქტორს წარმოადგენს იმ ცენარეების არსებობა რომლითაც ისინი იყובებიან, ხოლო იგივე ტყის ეკოსისტემაში გავრცელებული ჭიაყელა, რომელიც ნიადაგში ცხოვრობს, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მისთვის ტენიანობა. ამდენად ტენიანობა მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ჭიაყელასთვის, მაგრამ შედარებით ნაკლებ მნიშვნელოვანი არის სიყისთვის. თუმცა, როგორც აღნიშნეთ, ეკოლოგიური ფაქტორები არაპირდაპირ გავლენას ახდენს ორგანიზმებზე. ამდენადაც ტენიანობა განსაზღვრავს სცენარეთა განვითარებას არებას, ხოლო მცენარეებს კი დამოკიდებული არის ციყვის საყვების არსებობა, ამდენად ტენიანობად წარმოადგენს არაპირდაპირ ფაქტორს ციყუზე. მოქმედებს ის როგორც არაპირდაპირი ფაქტორი. ამდენად, ყველა ფაქტორი, რაც კი გარემოში არსებობს და რომელიც მოქმედებს პირდაპირ ან არაპირდაპირ ორგანიზმის განვითარებაზე, მას ეწოდება ეკოლოგიური ფაქტორები. განასხვავებენ ეკოლოგიური ფაქტორების სამ ჯგუფს: აბიოტური ფაქტორი, ბიოტური ფაქტორი და ანთროპოგენული ფაქტორი. აბიოტურ ფაქტორში იგულისხმება არაცოცხალი ბუნების ყველა პირობა, რომელიც როგორც აღნიშნეთ, პირდაპირ ან არაპირდაპირ ზეგავლენას ახდენს ცოცხალი ორგანიზმის მდგომარეობაზე და თვისებაზე. აბიოტურ ფაქტორებს მიეკუთვნება სინათლე, ტემპერატურა, ტენიანობა, ნიადაგის წყლის ჰაერის ქიმიური შემადგენლობა, სიმაღლე, ზღვის დონიდან რელიეფი და სხვა მრავალი კომპონენტი. ბიოტურ ფაქტორში იგულისხმება ცოცხალი ორგანიზმების ურთიერთგავლენა ერთმანეთზე. გამოყოფენ ბიოტური ფაქტორებიდან სამ განსხვავებულ ფაქტორს: ზოოგენურ ფაქტორს, ფიტოგენურ ფაქტორს და მიკრობიოგენურ ფაქტორს. ძოგენურ ფაქტორში იგულისხმება ცხოველური ორგანიზმების ურთიერტ ზეკავლენა. ცენარეული ორგანიზმების ურთიერთზეგავლენა იგulisხება ფიტოგენურ ფაქტორში, ხოლო მიკრობიოგენურ ფაქტორში იგulisხება მიკროორგანიზმების ვირუსებისა და ბაქტერიების ზეგავლენა ცოცხალი ორგანიზმების განვითარებაზე. რაც შეეხება ანთროპოგენულ ფაქტორს, ანთროპოგენული ფაქტორი გulisხმობს ადამიანის ნებისმიერი სახით ძემოქმედებას გარემოზე. ადამიანის საქმიანობა შესაძლებელია შეცვალოს ცოცხალ ორგანიზმთა საბინადრო გარემო. ამ შესაძლებელია უშუალოდ პირდაპირ მოქომედოს ცხოველური ორგანიზმების თუ მცენარეების ციტოცქლის უნარიანობაზე, მათ ციტოცქლზე შეიძლება ადამიანის საქმიანობით იყოს გამოწეული ის, რომ ბევრი სხვადასხვა სახეობის მცენარე თუ ცხოველი გადაშენდეს და ამის მაგალითები გვავს კიდეც ცითევცი شيტანილი, რაც ადამიანის საქმიანობას უკავშირდება. შესაძლებელი არის ეკოლოგიური ფაქტორები მოქმედებს მათი განსხვავებული ინტენსივობა ახასიათებთ მათ. მოქმედებს ისინი სეზონურობის მიხედვით. არსებობს ეკოლოგიური ფაქტორების უმრავლესობა, რომლებიც იცვლება, ზოგეთ, ასეც მიეკუთვნება ტემპერატურა, ტენიანობა, ასევე განათება, ღის ხანგრძლიობა, იცვლება როგორც აღნიშნეთ სეზონების მიხედვით, მაგრამ არის ისეთი ეკოლოგიური ფაქტორები, რომლებიც შედარებით მუდმივი არის. ასეთი არის იმაღლეს ღვის დონიდან რელიეფი დედამიწის მაგნიტური ველის მიზიდულობა. ყველა ფაქტორი მიუხედავად მათი მრავალგვარობისა ერთნაირი ხასიათი ახასიათებს მოქმედებისაც საოცხალ ორგანიზმებს. ყველაზე მინიმალური ინნიშნელობა ფაქტორისა ან ყველაზე მაქსიმალური ინნიშნელობა ფაქტორისა შეიძლება ერთნაირად შეზღუდველი იყოს თუდათ მოქმედებდეს საოცხალი ორგანიზმების განვითარებაზე. აფერხებდეს მათ ზრდა განვითარებას და საბოლოოდ შეიძლება მივიყვანოს ორგანიზმის კდომამდე ფაქტორის იმინტენსიობაზე, რომელიც მინიმუმსა და მაქსიმუმს ეწოდება გამძლეობის ზღვარი, ანუ მისი მინიმუმი და მაქსიმუმი, რომლის საზღურების გარეთაც ცოცხალი ორგანიზმის განვითარება საფრთხემუქრება. სქემაზე გამოხატული არის ცოცხალი ორგანიზმის ციტოსკლუსნარიანობის დამოკიდებულება ფაქტორის ინტენსიობაზე. როგორც აღნიშნეთ, ნებისმიერი ფაქტორის ინტენსიობა განს ერთნაირი ხასიათით მოქმედებს ამათუ ორგანიზმის განვითარებაზე ან თრგუნავს მის განვითარებას ან ოპტიმალურ წარმოადგენს. სქემაზე გამოხატული არის მრუდი, რომელიც როგორც აღნიშნეთ, წარმოადგენს დამოკიდებულებას სიცოცხლის უნარიანობისა ფაქტორებზე. და ჩანს, რომ მინიმუმი არის ის ინტენსიობა, რომლის ქვემოთაც არ ხდება ორგანიზმის განვითარება. ასევე მაქსიმუმი არის ფაქტორის ინტენსიობა, რომლის ზემოთაც ორგანიზმის განვითარება თარებაფერ ხდება ხოლო ყველაზე კარგად ორგანიზმების თავს გრძნობს იმ ფაქტორთა იმ ინტენსიობის ფარგლებში რომელიც ყველაზე ხელსაყრელია მისთვის და მას ეწოდება ოპტიმუმი ოპტიმუმის დიაპაზონში არსებობს კომფორტის ზონა ეგრეთ წოდებული კომფორტის ზონა სადაც ყველაზე მაღალია სიცოცხლის უნარიანობა ხოლო მაქსიმუმსა და მინიმუმს შორის არსებულ საზღვრებს გამძლეობის საზღვრებს ანუ ტოლერანტობის ზონას უწოდებენ, რომლის იქეთაც არ ხდება ორგანიზმების განვითარება. როგორც მინიმუმთან, ასევე მაქსიმუმთან ახლოს არსებობს პესიმუმის ზონა. პესიმუმის ზონა ნიშნავს, ესე იგი, ორგანიზმების განვითარების შეფერხებას და ამ ზონის საზღვრებს გარეთ არსებული ფაქ факторы бы уже есть шемзгутвели. А ну шемзгутвелия из факторы, რომელიც силдеба გამძლეობის საზღვრებს. მაგალითად, ჭრილობეთში, სცენარებისა და ცხოველების გავრცელებას ზღუდავს დაბალი ტემპერატურა, ხოლო სამხრეთითკენ, სამხრეთისკენ კი სცენარეთა და ცხოველთა გავრცელებისათვის შемзгутველ ფაქტორებს წარმოადგენს, პირიქით, მაღალი ტემპერატურა, ანუ ტენიანობის ნაკლებობა და შესაძლებელია აუツილებელი საკვები იყოს არ საგმარისი რაოდენობით. მრუც, რომელიც ასახავს დამოკიდებულებას ფაქტორებზე საოცხალი ორგანიზმების სიცოცხლის უნარიანობისა ტოლერანტობის მრუდი ეწოდება. სხვადასხვა საოცხალო ორგანიზმებს განსხვავებული ფარგლები გააჩნიათ გამძლეობის საზღურებისა. ზოგი ფარგლები არის უფრო ვიწრო, ზოგი უფრო ფართო ფარგლებში იწולה. მეორე დიაგრამაზე გამოსახულია სწორედ ორგანიზმების განვითარება სხვადასხვა გამძლეობის საზღურების პირობებში პირველ სურათზე ნაჩვენებია ის ვიწრო ფარგლები ორგანიზმების განვითარებისა რაც იმას ნიშნავს რომ მათი გამრავლება და განვითარება არის იცולה ძალიან ვიწრო ფარგლებში და ეს მკეთრად არის დამოკიდებული ეკოლოგიური ფაქტორების ცვლილებასთან ხოლო რაც უფრო გაშლილი არის მრუდი მით უფრო კარგად ეგუება ორგანიზმი შეცვლილ გარემო პიროებს და ხადია უფრო დიდი არის მისი გამძლეობის ზონა ანუ ტოლერანტობის ზონა შესაძლებელი არის ცოცხალ ორგანიზმებსე ასევე ეკოლოგიური ფაქტორები მოქმედებს სხვადასხვაგვარად. ოპტიმუმი სხვადასხვა ორგანიზმისთვის განსხვავებულია. ამის მიხედვით განასხვავებენ სითფოსმოყვარულ ორგანიზმებს და სიცივის მოყვარულ ორგანიზმებს. მაგალითად, ვიცით რომ სპილოები სითფოსმოყვარული ორგანიზმები არიან, ჭრდილოეთში გავრცელებული, თეთრი დათვის სიცივის მოყვარული ორგანიზმები. ასევე თუ ერთი ორგანიზმისთვის სინათლის მაქსიმალური ინტენსიობა არის მაღალი იგივე ინტენსიობა შეიძლება პირიქით პესიმუმს წარმოადგენდეს სხვა ორგანიზმისათვის. ამის მიხედვით სინათლის მოყვარული მცენარეებს განასხვავებენ და ჭრდილის ამტან მცენარეებს. ვიცით რომ ფიჭვი სინათლის მოყვარული მცენარეა, ხოლო ნაძვი ჭრდილის ამტანი მცენარია. ასევე შეგვიძლია თქვათ ტენის მიმართ დამოკიდებულებაზე არსებობენ სიმშრალის ამტანი მცენარეები და ტენის მოყვარული მცენარეები. летис უმეტესი მცენარეები, ტენისმოყვარული მცენარეები არიან, ისინი საჭიროებენ გარკვეული რაოდენობით ტენს, ხოლო რაც ეხება უდაბნოებში გავრცელებულ მცენარეებს, თუ ცხოველურ ორგანიზმებს, მათ შეмცირებული აქვს ტენისადმი მოთხოვნილება და ისინი უფრო მეტად მშრალ გარემოში არსებობენ. გარდა იმისა რომ ეკოლოგიური ფაქტორი, ცალკეული ეკოლოგიური ფაქტორი გავლენას ახდენს ორგანიზმის განვითარებაზე, ასევე ეკოლოგიური ფაქტორის ოპტიმუმსა და გამძლეობის საზღურებზე მნიშვნელობა აქვს სხვა ფაქტორების გავლ დონეს. მაგალითად, შესაძლებელია განვიხილოთ სცენარეების შეთხევა, როდესაც ნიადაგში საკმარისი რაოდენობით არის კალიუმი, საკმარისი რაოდენობით არის ფოსფორიანი სასუქი, ან ა ტოვანი სასუქი და სხვა მინერალური მარილების შემცველი სასუქები შესაძლებელია არ იყოს საკმარისი რაოდენობით კალიუმი, ამან კი გამოიწვიოს ფცენარის განვითარების შეფერხება. ფცენარემ მანამ განვითარდება კარგად, ვიდრე ნიადაგში არსებობს კალიუმი. კალიუმის გამოლევის შემდეგ კი მისის და განვითარება შეფერხდება და საბოლოოდ ყვდომამდე მიდის. ამდენად მიუხედავად იმისა, რომ ფოსფოროვანი, азоტოვანი ნივთიერებ საკبارისი რაოდენობითი იყო ნიადაგში ამ ფაქტორებსე გავლენა მოახდინა სხვა ფაქტორმა კერძოდ კი კალიუმის რაოდენობამ როგორც ვნახეთ ეკოლოგიური ფაქტორები გარკვეულწილად გავლენას ახდენენ ცოცხალ ორგანიზმებზე და თავის მხრივ ცოცხალი ორგანიზმებიც გარკვეულწილად გავლენას ახდენენ და თავის გარემოზე. ამდენად ევოლუციის პროცესში ეკოლოგიურ სისტემებში ორგანიზმებს გამოუმუშავდა გარკვეული შეგუებულობანი შეგონ შეცვლის გარემო პირობებს და თვითონაც შეცვალონ გარკვეული ამოქმედება მოახდინონ გარემოზე. ამდენად ამგაგვეტილში ჩვენ განვიხილეთ ეკოლოგიის ძირითადი ამოცანები, გავეცანით ეკოლოგიურ ფაქტორებს, მათ მოქმედებას ცოცხალ ორგანიზმთა განვითარებას ცხოვრქმედების პროცესებში გავეცანით ასევე სხვადასხვა ფაქტორთა ოპტიმალურ, მინიმალურ და მაქსიმალურ მნიშვნელობას. ამით ჩვენი გაკვეთილი დასრულებულია, გმადლობთ ყურადღებისთვის.